მოგესალმებით, შეყვარებული ქალბატონო ინგა. ვერ გავიგე? მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ვერ გავიგე თქვენი რეპლიკა უკვე. მოგესალმებით მეთქა. არა, რეპლიკა ვერ გავიგე. იქნებ დამი კონკრეტოთ. არის მისემი ხო? არა, კარგად ისმის, მაგრამ ვერ გავიგე თქო კონტენტი და იქნებ დამი კონკრეტოთ თქო. მოგესალმებით მეთქი, შეყვარებული ქალბატონო ინგა მეთქი. კარგით, ამ თემაზე მაშინ აუცილებლად დაგისვამთ კითხვას, რადგან ასეთი ტექსტი დაიწყეთ ჩემთან საუბარი, პატარა ვითომ რეპლიკა, ვითომ ხუმრობა ნარევი, თუმცა ეს ძალიან მძიმე თემა და არ მგონია რომ ხელისუფლების გუნდი დღეს იყოს მაინც და მაინც კარგ მდგომარეობაში, როცა ქვეყანაში კაცი შვილმა არ იცის ვინ ახდენს მორალურ ტერორს ადამიანებზე და მე არ თვლი რომ ამ წუთებში გამოძიებას ან ხელისუფლებას სახუმარო აქვს საქმე, იმიტომ რომ 11 მარტიდან გავიდა ძალიან ბევრი დრო, დღეს არის 25 მარტი და არც ერთმა ადამიანმა, არ ვიცი თქვენ გაქვთ თუ არა ინფორმაცია, არ იცის რეალურად ქვეყანაში ვინ გვიწყობს მორალურ ტერორს. მოდით ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ.